მათაცია. ეს რა დამემაცია? გამფეთემ. თოლი საცი მაი ყანს. აღალდი, აღალდი, აღალდი მათ. სხვა გავხარდი მათ. საცი რომ ვეღარ ითამაშებს. Ჩილეს რამე ხიდავეს როგორ უყარ დაკავრობა სუთავს ხეით ალაგებ და ეზოს ამა დროს აინახა და ხომ და ასე დინაგვის გადაწყვეტ დღეს ვეღარ ჩამოიტანს ჩემი ნუგზარი ნაგავს ვეღარ ჩემ თუ ვერ ჩამოიტანო კაცო მე ყმობ ჩემს ასახელს.